მოგესალმებით, ეს გახლავთ პოლიტიკური ცირკი. Და მე ამ ცირკის ავტორი, სულისჩამდგმელი და ამფუძნებელი ტრიუკების ოსტატი და ლურჯი მაგის ჩრდილოელი პრინცი, ბიძინა კოპერფილდი გახლავართ. მოკლედ, რასაც 12 წელი ვაკეთებდი და რაც ყველაზე კარგად გამომდის, დღესაც მაგას გავაკეთებ და ჩაგიტარებთ ფოკუსებს. ახლა მე თქვენ ჩაგიტარებ ტრიუკს, რომელიც უცხო ნამდვილად არის თქვენთვის. ამ ტრიუკს მე უკვე მეორედ ვაკეთებ. მე ახლა თქვენს ფალწინ გავაქროპ პრემიერ მინისტრს. აუ და მე გერი ტრიუკი ბატონო ვიძინე, მაგ მოხიყიბული ხელები გენეცველი ბატონო ვიძინე. უნდა დაგიკოცნე ხელები რე. აი უკვე ძალიან მიწინებია რე. ისე და რომელი ქვეყნის პრემიერი უნდა გააქროს ბატონო ვიძინე? ჩვენი ქვეყნის პრემიერი უნდა გავაქრო ირაკლი. აუ გეხუჭები არ გემეკრინე თუ შეიძლება ბატონო ვიძინე. თუ გნებად გამხერხი. არ გამოა ირაკლი. ეუ იქნება სხვა ფოკუსი გააკეთოთ რე ბატონო ვიძინე. აუ მე რომელი ნომერი მომწევს იცი? აი მე რომ სალემურზე უკრავდა თქვენ რომ ამოდიხათ კერამიკული ქოთი და ნენელა რომ აიმისრიალდები და ყველას რომ აგიპნოზებთ რე. ეგ ნომერი ადრე იყო. ეგ ხომ გავაკეთეთ 2012-ში. 2012-ში რომ ჰიპნოზი გავაკეთე დღემდე მუშაობს. აი ასე ხარის ხენად ვიცი მე საქმის გაკეთება. ანი უნდა გამეკროთ? კი აბა მომემზადე. ახლა მე გავაქრო პრემიერს და გავაჩენ ახალს. ეუ ბეტონ მიძინე არ გემეკრე რა. ფეხის ტერფებს დაგიკოცნი თითების ბალი შემიენით. აუ ამან ხო მომაბეზრა თავი თავის კათინაურებით. თუ არ გაჩერდები ისე გაგაქროფ რო არასდროს გაგაჩენ არსად. აბა აბრაკადაბრა. ჩემი პირველი ცეთერში ვიჯექი და აქ საიდან მოვხდი ხა? ბოდიში რაღაც შეცდომა. აბა შეგებეთ პრემიერ მინისტრს. მედლები ბატონო ვიძინე, მესამე დემებრუნით. მინდა რომ აქ ჩიჩეხში გეკოცეთ. ვაიმე, ისე შეცდომა რაღაც. აბა თავიდან პრემიერ მინისტრი. მადლობა მოდიდესი მასხურგებლობისთვის. გმადლობთ რომ მანდოთ ქვეყანა. ისე ხალხო რა ვახართ, რა შობთ? ბოდიში ცოტა ადრე მომივიდა. გააფუჭდა ეთყოთი თუ რა სიკვდილი დაემართა კაცო. ხო ხედავთ, ბუნების ძალას და მაგესაც არ უნდა ამის პრემიერობა. ფოკუსის განაში შემოიყვანეთ, დავიღალე კაცი. აი ჩვენი ახალი პრემიერიც. თუ დამისვამთ კითხვას, რატომ ირაკლი კობახიძე პრემიერადო? გეტყვით. თავიდან, როცა ეს ქვეყანა ჩავიგდე ხელში, მე შინოდა ხალხის მოთმინების ფიალის. მაგრამ აღმოაჩინე რომ ამ ფიალას ძირი არ ქონია. ამიტომ ვინც არ უნდა დავსვა პრემიერად, ვიცი რომ თქვენი მოთმინების ფიალა არასოდეს აივსება. აი ეს არის რეალობა.